აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოში გუშინ განვითარებულ მოვლენებს კონსტიტუციისა და კანონის უპატივცემულება, დილეტანტობა და ავანტიურისტობა უწოდეს პარტიაში ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო. პარტია განვითარებულ პროცესებს სპეციალური განცხადებით გამოიხმაურა, რომელშიც კითხულობთ: გამოხატავთ გულის ტკივილს იმის გამო, რომ დუმბაძე, ფუტკარაძე და ვასაძე წავიდნენ მძიმე კომპრომისზე საკუთარი ღირსებისა და სინდისის წინაშე და შეერწყნენ ნაციონალურ მოძრაობას. გსურს მტკიცედ განვაცხადოთ, რომ არავის და მით უმეტეს ნაციონალურ მოძრაობას არ მივცემთ საშუალებას იმოქმედონ კანონის წინააღმდეგ და უზრუნველყოფთ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოში პროცესების განვითარებას კონსტიტუციისა და კანონმდებლობის შესაბამისად.